ბევრი საკითხი იქნა განხილული, რამდენიმე საკითხთან აკავშირებით ჩვენ დღეს შევჯერდით და შევთანხმდით და საზოგადოებას გავაცნობ. Პირველი საკითხი გახლავთ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის შექმნა. ჩვენ შევთანხმდით, რომ ასეთი კომისია შეიქმნება უახლოეს პერიოდში. მასში ბუნებრივია წარმოდგენილი იქნება ნაციონალური მოძრაობაც, როგორც ძირითადი ოპოზიციური ძალა, ისევე როგორც წარმოდგენილი იქნებიან სხვა პარტიები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ექსპერტები. Am comisii samotana იქნება ხოლგვარი სიჩქარის, სისწრაფის, ფორსირების გარეშე, შვიდად, დინჯად, ერთხელ და სამუდამოდ, ფართო პოლიტიკური კონსენსუსის საფუძველზე შეიმუშავოს კონსტიტუციის ის მოდელი, რომელიც საქართველოსთვის იქნება ოპტიმალური მომავალი 10-15-20 წლის განმავლობაში და რომელიც ამ ქვეყანაში წერტილს დაუსვავს მუდმივი საკონსტიტუციო ცვლილებების თემას. Მეორე საკითხი, რაც ჩემს მიერ იქნა დაკავებული, უკავშირდება ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო დაფინანსების საკითხს. საუბარი არის შარშარდელი არჩევნების პერიოდზე და იცით, რომ დეკემბერში პარლამენტმა მიიღო ამნისტია წინასაარჩევნო შემოწირულობებთან და იქ არსებულ დარღვევებთან დაკავშირებით. მიუხედავად ამისა, რამდენიმე ასეული ადამიანი პარტიის შემოწირველები წინაკვირების განმავლობაში იყვნენ დაბარებულები სამართალდამცავ ორგანოებში და მათ მიმართ მიმდინარეობდა სისხლის სამართლებრივი დევნა. ეს საკითხი მე დავაყენე და მოხარული ვარ, რომ მოხერხდა ამ საკითხზე შეთანხმების მიღწევა და პრემიერის და პარლამენტის თავმჯდომარის შეთანხმება და პირობა გახლდათ ის, რომ ეს დევნა შეწყდება, პარტიის ფინანსურ შემოწირველების მიმართ აღარ გატარდება შესაბამისი სამართლებრივი ზომები, ისე როგორც ამას ითვალისწინებს პარლამენტის მიერ დეკემბერში მიღებული ამნისტიის აქტი. ამიტომ ვფიქრობ, ესეც პოზიტიური შედეგია. მესამე იყო სურვილი და პოზიცია პრემიერის და პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან, რომ კარგი იქნება, თუ პარლამენტში აღდგება ჩვეულებრივი სამუშაო პროცესი და პარლამენტში კანონპროექტების განხილვა წარიმართება აქტიური ოპონირების და საპარლამენტო უმცირესობის მონაწილეობის პირობებში. Eu ვფიქრობ, ეს შესაძლებელია ამ ეტაპზე და ამიტომ ჩემი რეკომენდაციაც იქნება უმცირესობის მიმართ, რომ უკვე საგანგებო სესიის ფორმატში მომავალი კვირიდან საპარლამენტო უმცირესობა დაუბრუნდეს საპარლამენტო მუშაობას. ბუნებრივია, საბოლოო გადაწყვეტილებას ჩვენ ერთად მივიღებთ, თუმცა ჩემი პოზიცია, რომ შექმნილ ვითარებაში უკეთესია უმცირესობამ გააგრძელოს პარლამენტში ოპონირება და პარლამენტიდან ოპონირება. Da, bolor, ați mi-l dat metcă, că a fost isrop, ce așa a fost isrop, garba unui perioadă lovit, ca gzel de ba comunicația, ca gzel de ba utier tuba, mai la intema zero, mai spui și de lovani, a fost nistuis, da, s-a dat, si se avem eu, că li suple, sunt opoziții, șef vedra, mașina skiro, de sad sam șef vedra, zi fixir de ba, nu știu de lovani, ca înscoală bebi, a gzel nis pozitiv signal, es are signal, un scoală investitor, e bistuis, rața se cir de ba, ce un economică, ეს არის სიგნალი ჩვენი შიდა საზოგადოებისთვის და ეს არის სიგნალი იმისკენ, რომ ქვეყანა უნდა ვითარდებოდეს სწორედ თანხმობის და შერიგების და არა დაპირისპირების მიმართულებით. ამიტომ ვფიქრობ, რომ შეხვედრა იყო პოზიტიური და გარკვეული პერიოდულობით იმედი გვაქვს, რომ ასეთ შეხვედრები გაგრძელდება.